მაყვალი გაჯერებულია ჯანმრთელობისთვის სასარგებლო ნივთიერებებით. ამ საკითხზე სპეციალისტებმა კვლევა ჩაატარეს. დაკვირვების მიხედვით დადგინდა, რომ მასში შემავალი ანტიოქსიდანტები ხელს უწყობენ იმუნური სისტემის გაძლიერებას, რაც ხელს უშლის უჯრედების დაზიანებას და ამცირებს გულ-სისხლძარღვთა დაავადებების რისკს. მაყვალში არის ანტოციანინები. სპეციალისტების განმარტებით მათ შეუძლიათ გააუმჯობესონ ტვინში სისხლის მიმოქცევა და გაააქტიურონ ის სფეროები, რომლებიც აკონტროლებენ მეტყველებას და მეხსიერებას. ერთი ჭიქა მაყვალი შეიცავს თითქმის 8 გრამ ორგანიზმისთვის აუცილებელ საკვებ ნივთიერებებს. ის მდიდარია C ვიტამინით. მასში არის ფოლიუმის მჟავა, მანგანუმი, K ვიტამინი და მაგნიუმი. სპეციალისტების განმარტებით ეს ერთობლიობა მნიშვნელოვან როლს ასრულებს ადამიანის ჯანმრთელობისთვის. კვლევაში 72 ადამიანი მონაწილეობდა. მათ სისხლში ლიპიდების მაღალი დონე აღენიშნებოდათ. მონაწილეები 8 კვირის განმავლობაში ყოველდღიურად 300 მილილიტრ მაყვლის წვენს იღებდნენ. დაკვირვების შედეგად მონაწილეებს შორის მნიშვნელოვნად შემცირდა გულის დაავადების რისკი. კვლევის მიხედვით დადგინდა, რომ ვიტამინებისა და მინერალების მაღალი შემცველობის გამო მაყვალი წარმოადგენს იმუნური სისტემის გასაძლიერებელ საუკეთესო საშუალებას. C ვიტამინი, რომლითაც ის მდიდარია, ეხმარება ორგანიზმს გაუმკლავდეს ინფექციებსა და სხვადასხვა დაავადებას. რეკომენდებულია, რომ ზრდასრულმა ადამიანმა დღის განმავლობაში 25 გრამიდან 38 გრამამდე მაყვალი მიიღოს.